ჭავჭავაძე ჩემს ცხოვრებას თან მოძდევს როგორც დიდი ჩირაღდანი, დიდი სანთელი, რომელიც გზას ანათებს ჩემთვის. მე დავიბადე ლაგოდეხის რაიონის იმ სოფელში, რომელიც ესაზღვრება ყვარლის რაიონის მიწებს. ჩვენ თავზე დაგვსქერის ყვარლის მთები. როდესაც სკოლაში ვსწავლობდით, პირდაპირ გვაჩვენებდნენ ხოლმე, აი ილიას მთებია ეს. ჩვენ სახშიდაც, რა საკვირველია, დიდი სურათი ქონდა ილია ჭავჭავაძის. სტუმრები ყოფდა ხშირად და ილია ჭავჭავაძის სადღეგრძელოთი რო იწყებოდა, ალბათ იმითვე თავდებოდა, ასე მგონია. დედაჩემი გახლდათ ფილოლოგი. მე არ დამჭირვებია ზედმეტი წიგნების ძიება სხვაგან და სხვაგან. ჩვენ ქონდა დიდებული ბიბლიოთეკა და ვარ მადლობელი ღმერთისა, რომ სკოლის ასაკშივე მე ძალიან კარგად ვიცოდი ილია ჭავჭავაძე. იმის შემდეგაც მე ბედმა მომცა, რომ ყოფილიყავი თამაშ შხენკელის, ვახუშტი კოტეტიშვილის, თემურ ბაღლაფერიძის, გიორგი ჯაფარიძის, რევა სირაძის, ზაალ ჟვანიას მეგობარი და ილიათი იწყებოდა საუბრები და ილიათი თავდებოდა. ძალიან მინდოდა დიდი წიგნი დამეწერა ილია ჭავჭავაძეზე. მე შევასწორე მისი ბიოგრაფიის რამდენიმე დადგენილი, დოგმატირებული, ვთქვათ, მომენტი, თარიღი და რა საკვირველია, ამ ხნის განმავლობაში პრაქტიკულად მე დამიგროვდა უამრავი რამ, რაც ძალიან კარგი იქნება თუ ფურცელზე გადავა ჩემგან. მე ბევრჯერ სიზმარშიც მინახავს ილია ჭავჭავაძეს. ილიასთან მე კამათი ვერ გავბედე ვერასდროს და ვერც ვერაფერი აღმოაჩინე, რომ ჩემი მოკვდავის დორიდან მე მას რამეზე შევეკამათო. გამარჯობათ. მე გახლავართ თამაზ ტყემალაძე, ფილოლოგი და ჟურნალისტი. ავტორი აი ამ სატელევიზიო ნარკვევისა, რომელიც ახლა თქვენ უნდა ნახოთ. ჩემთან ერთად მონაწილეობენ თქვენთვის ცნობილი პიროვნებები და თუ ჩვენ შევძელით, რომ თქვენ გასიამოვნეთ და თუ ჩვენ შევძელით, რომ დიდ მამულიშვილზე შესაფერისი 60 წუთი შევქმენით ასე მხატვრულად, ვიქნებით უსაზღვროდ ბედნიერი. ეს არის ილია ჭავჭავაძის სახლ-მუზეუმი ყვარელში, სადაც თქვენ არაერთ გზის ყოფილ ხართ თქვენი ცხოვრების განმავლობაში და თქვენ რა გრძნობას დაგუფლებიათ ამ ეზოში შემოსვლის ჟამს, სწორედ ასეთივე გრძნობით ავარ ჩვენ. ჭავჭავაძეთა გვარი მე-15 საუკუნეებიდან ჩდება აქ და თავისი გმირული მონაცემებით, თავისი სამშობლოსადმი დიდი სიყვარულით უმალიპყრობენ ხელისუფალთა ყურადღებას და ისინი თავადის რანგშიდაც სწრაფად ადიან და ამის შემდეგ ისინი მოიხსენებიან როგორც ლომებრ დამცველნი აი ამ მიწაწყლისა. გრიგოლ ჭავჭავაძე მამა ილია ჭავჭავაძისა დაოჯახდა 1832 წელს მაგდანა და შემდეგ მარიამას წოდებული ქრისტეფორეს ასული ბებურიშვილზე, რომელიც იყო დედით, მამით და პაპის პაპით ქართველი. ოღონდ ახავე უნდა ვთქვათ, რომ ის მევალეების გამო შეწუხებულმა მამამ მათივე თხოვნით მონათლა ის თავის დროზე გრიგორიანულ ეკლესიაში, მაგრამ როდესაც ის გათხოვდა უკვე ჭავჭავაძეთა გვარის ამ წარმომადგენელზე გრიგოლზე, თქვა მან, რომ არ შეიძლება, რომ სომხურ ტიპიკონზე მონათრული ხალი შევიდე ოჯახში, მოინათლა ისევ მართლმადიდებლურ ტაძარში და თავისი შთამომავლობით დედიდან და მამიდან ქართველი ისევ გაქართველდა, ასე რომ ვთქვათ, და შემობრძანდა იგი აი ამ ეზოში და შემოიტანა ხალისი, შემოიტანა სიყვარული, შემოიტანა სითბო და ამავე დროს 30-მდე ქართული
ლიტერატურის ნიმუში ცალკე, რომელიც შემდეგ კვებავდა არა მარტო მის ოჯახს, არამედ ირგვლივ ყველას თითქმის ყვარელში. 1837 წლის 8 ნოემბერს მოხდა ასეთი რამ. ბებიაქალები ელოდნენ დედური ვალის მოხდას, იყვნენ მარიამთან სიახლოვეს, მაგრამ ზარ შემოკრეს და ამცნეს სოფელს, რომ ლეკები შემოიჭრენ სოფელში, დაღესტელები. და იძულებული გახდნენ, რომ ფეხმძიმე მარიამი აი ამ ეზოში მდგარი ციხის კედლებისთვის შეეფარებინათ, სადაც უკვე ზემოთ მესამე სართულზე სათოფურებში ისხდნენ გმირი ყვარლელები და მზად იყვნენ, რომ მტრისთვის გაეცათ თავისი მტრული პასუხი. მარიამი აიყვანეს მეორე სართულზე, მაშინ როდესაც შემოიჭრენ აქ ლეკები, იყო ცხენთა ხეთქების ხმა, ჭიხვინი, ყვირილი და თოფის სროლის ხმა და ასე დროს იშვა ღვთისგანგები, ერის გადამრჩენელი წმინდა ილია მართალი. აი ამ ოთახებში იზრდებოდნენ ილია ჭავჭავაძის და ძმები და იზრდებოდნენ ისინი ერთნაირი სიყვარულით. ლამაზი და მშვენიერი ყურადღებიანი დედა და ასე ხალისიანი და იმედის მომცემი მამა. აი აქ არის სწორედ იმ მოგონების მთელი აკიდო, რომელსაც ილია ჭავჭავაძე შემდეგ ფიქრიდან ვერ იცილებს. ყოველთვის როდესაც ფიქრობს თავის და-ძმებზე, თავის დედ-მამაზე, წარმოიდგენს ხოლმე აი აქ აი ამ ბედნიერ ლამაზ დღეებს და ასევე აღწერს ის იმ თავის მშვენიერ მოთხრობაში, რომელსაც ჰქვია ნიკოლოზ გოსტაშავიშვილი. აი სწორედ ის ტახტი არის, რომელ ტახტზედაც და-ძმები შეიყრებოდნენ ხოლმე და თვითონ ილია კი ამ ბედნიერების დღეებს ასე იგონებს, რომ ტახტზე დედა დაგსვავდა ყველას და მე დამაგორებდნენ ტახტზე როგორც მუთაქას და ჩემზე დებდნენ ვეფხის ტყავსანს და კითხულობდნენ. აი ასეთი იყო ბავშვობა ილია ჭავჭავაძისა, რომელსაც მარად ცრემლით მოიგონებს შემდეგ დიდი, როდესაც იქნება ილია ჭავჭავაძე. და საერთოდ ბავშვების მოგონება, დედმამის მოგონება ნებისმიერ ასაკში არის სევდასთან დაკავშირებული, ტკივილნარევ სიხალურთან დაკავშირებული და ეს გრძნობა არასოდეს ტოვებდა ჩვენს დიდმამული შვილს. დედის გარდაცვალების შემდეგ, რომ ოჯახს აღარ ყავდა დედა მარიამ ქრისტეფორეს ასული, გრიგოლმა გადაწყვიტა, რომ ქისტაურიდან ჩამოეყვანა თავისი და დაქვრივებული, მას ყავდა მეუღლე გენერალ-მაიორი ერისთავი და მისი და ჩამოიყვანა აი ამ ეზოში და არა მარტო გრიგოლის შვილებს უწევდა დედობას მაგრინე, არამედ სხვა ძმათა შვილებსაც, რომლებსაც მამები უკვე აღარ ყავდათ. დაღესტნის ომებში და თავდასხმელ ლეკებს შეაყვდნენ ჭავჭავაძენი ძირითადად. 1857 წელია, ილია ჭავჭავაძე უკვე თბილისშია. მამამ გრიგოლ ჭავჭავაძემ უკვე იღონა ყველაფერი იმისათვის, რომ მისი შვილი მოწყობილიყო კარგად ჰაკეს პანსიონში. თბილისია ძალიან საინტერესო. უკვე რამდენიმე წელია მთელს კავკასიას მართავს აქედან დიდი თავადი მიხეილ ვორონცოვი, მეფის ნაცვალი. ვორონცოვი რაღაც ისეთ რამეს აკეთებს საქართველოში, რომელსაც ჰქვია ჩვენიერი სულიერი გამოღვიძება და აღორძინება. განათლებაზეა ისიც ორიენტირებული და ცდილობს, რომ ბევრი საგანმანათლებლო კერა შექმნას. 1841 წელს 15 აპრილს გაიხსნა დიდი თეატრი. ილია ჭავჭავაძის სიყრმეს შეერწყა ეს უზარმაზარი კულტურული მოვლენა, საოპერო თეატრის გახსნა და რასაკვირველია, ილია ჭავჭავაძე ყველა სპექტაკლს ესწრება. ამიტომაც არის შემდეგ, რომ ილია ჭავჭავაძე ასე დიდ ყურადღებას ამახვილებს თეატრზე საზოგადოდ და ასე დახვეწილ წერილებს წერს. და გადიოდა წლები, ილია ჭავჭავაძე სწავლობდა ჰაკეს პანსიონში, მაგრამ ამ დროს მოხდა ასეთი უბედურება მის ცხოვრებაში,
რომ გარდაიცვალა мама მოულოდნელად ყვარელში. ეს იყო 1853 წელი. გრიგოლ ჭავჭავაძემ წვივი შეაჭრა რკინის ნაჭერ შეფთხვევით და სისხლის მოწამვლით ძალიან მალე ორ დღეში გარდაიცვალა. ილია ჭავჭავაძის თავს მოულოდნელად ერთი წლის განმავლობაში აი ასეთი ორი უბედურება მოხდა. მამა დაიღუპა, ძმა დაიღუპა. როდესაც 1857 წელს ილია ჩამოვიდა აქ, მამიდას რომ დაფშიდობებოდა, იმიტომ რომ ილია უკვე მიემგზავრება პეტერბურგში, აპირებს იქ გამგზავრებას, აქ მოხდა კიდევ ასეთი რამ, რომ ბავშვობაში ძალიან უყვარდა ილიას ერთ ლამაზ პატარა გოგოსთან თამაში, რომელსაც ყურადღებას აქცევდა ყველა და დიდობაშიდაც გადაიზარდა ეს ბავშვური გრძნობა. ეს გახლდათ აქედან 1 კილომეტრის მოშორებით მცხოვრები სოლომონ ჭავჭავაძის ასული ელისაბედი და გამჭრიახმა მამიდამ მაგრინემ გადაწყვიტა, რომ მოლაპარაკებოდა ელისაბედის მამას, რომ პეტერბურგში გამგზავრებულ ილიასთვის ფული გაეგზავნა ხოლმე. მოლაპარაკდნენ მაგრინე, როგორც მშობელი ილიასი ამ შემთხვევაში და სოლომონი, და 4 თუმანიზე მოილაპარაკეს, რომ ჩამოვიდოდა ილია, ამის შემდეგ ის იქნებოდა სიძეა იმ ოჯახისა. დადგა ის დღეც, ეს იყო 1857 წლის ივნისის პირველი დეკადის ბოლო დღეები, რომ ილია ჭავჭავაძე დაჯდა, ასე ერქვა, პოსკაზე ქართველ თავის თანატოლებთან ერთად და თავი მისცეს ამ უსაშველოდ გრძელ გზას. დაახლოებით თვენახევარი უნდოდა, ასე 40-45 დღე თბილისიდან პეტერბურგამდე ჩასვლას. პეტერბურგში ჩასული ილია ჭავჭავაძე ვასილის კუნძულზე იპოვის თავის ბინას, სადაც უნდა იცხოვროს, და შეაქვს საბუთები პეტერბურგის 12 კოლეგიის უნივერსიტეტის იურიდიულ ფაკულტეტზე. უნივერსიტეტში მანამდე არსებობდა ქართველთა წრე, უფრო ადრე ჩასული ქართველი სტუდენტები იყვნენ იქა, და რომ ნახეს ურთიერთობაში ილია ჭავჭავაძე, მისი აზრები, მისი საგნების შეფასება, მისი პოზიციები მოქალაქეობრივი და ასე შემდეგ. შემდეგ როდესაც ირჩევენ სტუდენტთა, ანუ ახალგაზრდათა სათვისტომოს ლიდერს, სულ ყველას ერთი აზრი აქვს, რომ ლიდერი უნდა იყოს აი ეს მორჩილი ტანის ლამაზი და ხარბეჭიანი ვაჟი ილია ჭავჭავაძე. და ილია ჭავჭავაძე თავისი სტუდენტობის განმავლობაში ბოლომდე იყო ამ სათვისტომოს ლიდერი. ჩასვლის პირველსავე დღეებიდან ილია ეწაფება მთელი მსოფლიოს საგანძურს. ეს არის პოეზია, ეს არის პროზა, ეს არის ლიტერატურული კრიტიკა და ფილოსოფიური წიგნები. პირდაპირ საკვირველია დღეს, როდესაც ჩვენ გადავხედავთ აი ამ სივრცეს სტუდენტური წლებისას, პირდაპირ საკვირველია, როგორ შეძლო ეს ამ ერთმა ახალგაზრდა კაცმა, რომ აი ასეთი ინტელექტით დამუხტულიყო მისი ესოდენ ძალუმად მიმღები გონება და სული, რომ იქვე იმავე წლებში უკვე 1858 წლიდან განსაკუთრებით შეექმნა უკვე ხელთუქმნელი შედევრები. რომ არ ვილაპარაკოთ ჩვენ სხვადასხვა ლექსებზე, ეს სატრფიალო არის თუ პატრიოტული სულისკვეთების ლექსები, აი ამ დროს დაწერა ილია ჭავჭავაძემ ალბათ 19 საუკუნის აზროვნების, პოეზიის და ლიტერატურის ხერხემალი აჩრდილი. 1858 წლის ზაფხული მეტად მნიშვნელოვანი არის ჩვენი დიდი მამულიშვილის ცხოვრებაში, იმიტომ რომ ის ქართველ სტუდენტებთან ერთად ზაფხულის ცხელ დღებს მოიფონებდა სამხრეთით, პეტერბურგის სამხრეთით, სოფელ ტიარლევოში. აი იქედან რაღაც 20 კილომეტრში არის ცარსკოე სელო, რომელსაც ახლა პუშკინო ქვია. აი ამ ცარსკოე სელოში ასევე ზაფხულის დღეებს ატარებდა ეკატერინა ჭავჭავაძე. ილია ჭავჭავაძე მოინახულა მისი მოგვარე,
Robotanas Rogorchas manamde tkhoni aseti natesauri kavshirebi da rodesats apirebda Ilya Chavchavadze da misi mkhlebeli megobari Kokhta Abkhazi rom daemshvidobnen khelzi akotses da modioden isini ugan sofel Tiaralevoshi mashin misma shvilma gamoitana misis Ekaterines tkhovnit gamoitana ragas khelnateri rveuli da Ekaterinem gadasa studentebs da utkhra rom ჩვენი დროის თბილისში იყო ერთი ძალიან კარგი ვაჟი კოჭლობდა ცოტას მაგრამ იყო ძალიან ემოციური ძალიან ლაღი ძალიან ხუმარა და ბედის უკუღმართობამ ის 1845 წელს ჩამოაშორა საქართველოსაც და ჩამოაშორა აი ამ დიდ პოეზიასაც ის გარდაიცვალა და დაკრძალულია სოფელ განჯაში რა თქმა უნდა ლაპარაკია გენიუს შემოქმედზე ნიკოლოზ ბარათაშვილზე და როდესაც დაბრუნდა ილია ჭავჭავაძე ტიარლევოში იქ სულ მოუთხრელად წაიკითხა ნიკოლოზ ბარათაშვილის ლექსები რომელსაც ის არ იცნობდა და წაიკითხა ეს სასწაული პოემა ბედი ქართლისა რომელსაც ასევე სათაური არის პირდაპირ ამსახველი მთლიანად აი ამ შითავსის ამ პოემისა და შემდეგ გადმოცემს კოხტა აფხაზი ილია ჭავჭავაძის ერთი მშვენიერი ბიოგრაფი რომ თითქმის ორი კვირა არ უძინია ილია ჭავჭავაძეს აი ასე ჰქონდათ მეფში ხელი გაღობდა რომ ეს რაოდენი ბედნიერება დაუკარგავს ქართველებს ეს რა ყოლია რა გენიოსი დაუკარგავს რა ახალგაზრდა 28 წლის ასაკში ილია ჭავჭავაძეს აქ აღაფრთოვანებს რა რომ მას უკვე შექმნილი აქვს ეროვნულ გამანთავისუფლებელი მოძრაობის თავისი კონცეფცია აკლია ძირითადი რამ საფუძველი რაზედაც უნდა დაშენდეს ეს კონცეფცია და აი ნიკოლოზ ბარათაშვილის პოემა ბედი ქართლისა სოლომონ ლეონიძის მსაჯულის სწორუპოვარი მეუღლე სოფიო აი ასეთი დიდ მნიშვნელოვანი არის ილია ჭავჭავაძისათვის 1848 წელი და სწორედ ამ დროს ცოტა ხანი გაივლის და პეტერბურგში ჩამოდის ერთი თვახუჭუჭა მაღალი ბიჭი აგაგი ტერეთელი რომელიც მოიყვანეს აქ დასავლეთელი თავადიშვილებიც იყვნენ მოიყვანეს პეტერბურგში და ილია ჭავჭავაძემ იფიქრა რომ ეს ალბათ ჩვენთან პეტერბურგის უნივერსიტეტში ებარებსო მაგრამ ილიას უთხრეს რომ ეს ყვაწვილი სამხედრო ოფიცრის ჩინზე ოცნებობს და სამხედრო სასწავლებელში უნდა შევიდესო ილია გაოცებულია აი როდესაც ილია ჭავჭავაძეს ესაუბრა აგაგი ტერეთელი იმავე დღეს გზავნის წერილს სხვიტორში და დედას აუწყებს რომ მე გადავწყვიტე შევიდე უნივერსიტეტში რა ჩამაგონეთ დედა ბატონო რომ მე გამოსულიყავი სამხედრო მოღვაწე მე ხომ ამის სამშობლოს წინააღმდეგი ვარ მე ხომ სამშობლოს მტერი გამოვდივარ ფაქტიურათო და ამ წერილის სამკითხავი ეკატერინე აბაშიძე ძლივს მოიყვანეს გონს აი ასე შეიქმნა ილია ჭავჭავაძის სამყაროდან აგაგი ტერეთელი როგორც უდიდესი ძალა ილია ჭავჭავაძის გვერდით მდგომი და ჩვენთვის ესოდენ სანეტარო და უზარმაზარი პოეტი დიახ ეს იყო 1849 წელი ეს არის მეტად მნიშვნელოვანი წელი იმიტომ რომ ილია ამდენი შრომისგან გადაიღალა და თითქოს ჭლექის ნიშნებიც აქვს სასახლის კარის ექიმმა ძალიან გამოცდილმა სწავლულმა უთხრა რომ შესაძლებელია ეს ჭლექში გადაგეზარდოს ამიტომაც შენ აუცილებლად უნდა წახვიდე შენ მშობლიურ გარემოში რომ შენმა მშობლიურმა ჰაერმა განკურნოსო ილია ჭავჭავაძეს თან მოაქვს მისი თარგმნილი შექსპირის მეფე ლირის რამდენიმე კარი და როდესაც ის ჩამოვა თბილისში ვიდრე ის ჩავიდოდა ყვარელში წარმოადგინა კიდევაც თავადიშვილები არიან სულ მსახიობები ბედნიერებაა რომ ჩვენ შეგრჩა ამის სურათი და ჩვენთვის ცნობილია რომ ილია არის რეჟისორიც და ილიამ ითამაშა პირველად მეფე ლირის როლი აი აქედან ილია ჭავჭავაძე მიემგზავრება ყვარელში მაგრამ ეს გამგზავრება მეტად სამძიმოა მისთვის იმიტომ რომ მან უკვე პეტერბურგში გადაწყვიტა ერთი რამ თავარი რომ არასდროს ის არ შეირთავდა გვარად ჭავჭავაძეს როდესაც აქ ჩამოვიდა და ეს პატარა ქალბატონი დიდი სიყვარულით შეხვდა
მიხდარო მათ შორის რაღაც დიდი მომკვდარიყო უკვე რაღაც ხიდი ჩადეხილიყო დიდხანს უყურებდნენ ერთმანეთს და ამის შემდეგ ამეზოდან ჩუმად ადგა ელისაბედი ხელზე აი ასე თვალზე იტაცა ხელი ცრემლები შეიკავა და აი ამ ბილიკით ისწავა თავის სახლისკენ და მორჩა ის ილიასკენ ბილიკით არასდროს აღარ დაბრუნდება მაგრამ ილია ჭავჭავაძის გულში ძალიან რაღაც უცნაური გრძნობა დარჩა ამ პირველი სიყვარულისა, იმიტომ რომ აი ამის შემდეგ, აი ამ დღის შემდეგ იწერება სწორედ ის ლექსები. ეს არის გახსოვს ტურფავ ჩვენ დიდ ბაღში მე და შენ რომ ერთად რბოდით. შემდეგ ეს არის ალაზანს ეს გენიალური ლექსი, შენს გამოცვლილ ხარ ალაზანო, მუხაც გამხვარა, მე კი უდროოდ გამერია თმებში ჭაღარა. აი ეს ლექსი და ის ლექსი რომელიც ჩუმმაღნარშია წამოწოლილი ვიყავ ზედმედგახის უხვი ჭრილი და საიდღამაც ნაზი ბულბული სტენდა სიყვარულს გაგიჟებული ახლა ჩვენ მიმყოფებით 1860-იან წლებში და იწყება პეტერბურგში სტუდენტთა გამოსვლები ქართველი სტუდენტები აქტიურ მონაწილეობას იღებენ აი ამ სტუდენტურ ამბოხში მოგეხსენებათ რომ 1861 წელს საგლეხო რეფორმა ჩატარდა პეტერბურგში გლეხები განთავისუფლდნენ თითქოს განთავისუფლდნენ მაგრამ მაინც დარჩა ისეთი ვერგეტები რომ ისინი მიბმულნი იყვნენ ყოფილ მებატონეებთან საქართველოში ჯერ ეს დღე არ დამდგარა მაგრამ აი ამასთან დაკავშირებით არის დიდი ტრტვინვა პოლიტიკური პეტერბურგში და ქართველი სტუდენტები იღებენ მონაწილეობას მეთქი როგორც გითხარით და ილია ჭავჭავაძემ კი მათ უთხრა რომ ჩვენ აქ საქართველომ გამოგვაგზავნა რომ გავნათლდეთ და რომ ჩვენ ცოდნა სწავლა ჩავიტანოთ ჩვენ საქართველოში რომ ის ავახორძინოთ ავაყვაოთ და აი ამ გზით თქვენ რომ მიდიხართ ახლა მოხვდებით ციხეში და გამოგვალპობენ აქ რუსეთის ციხეში რისთვისაც ჩვენ აქ ჩვენ ქვეყანას არ გამოუგზავნიართო მაგრამ ეს ყურად არისო ქართველ სტუდენტთა ერთმა ნაწილმა 14 სტუდენტი დაიჭირეს შემდეგ რამდენიმე ხნისა და სწორედ კრონშტანტის ციხეში მოათავსეს ისინი მათ შორის იყო სრულიად იმჟამად რამდენიმე დღის ჩასული პეტერბურგში ნიკო ნიკოლაძე ილია ჭავჭავაძე დაეწაფა ევროპულ სწავლულთა წიგნებს და მათ შორის ერთ-ერთი პირველი რასაკვირველია მე-19 საუკუნის რუსი სწავლულები არიან აქ უნდა ვთქვათ ერთი უპირველესი რამ რომ ილია ჭავჭავაძე მიიღებს ჟურნალ ცისკარს სადაც დაბეჭდილი არის თავად რევაზ შალვაზე ერისთავის კოზლოვის შეშლილის თარგმანი ილია ჭავჭავაძე აღშფოთებული არის ქართული სალიტერატურო ენის ასეთი წარღვნით აი ასეთი მძიმე ლექსიკით და ილია ჭავჭავაძე პეტერბურგიდან საქართველოში გამომგზავრების წინ წერს სწორედ ასეთი სათაურის უმშვენიერეს პოლემიკურ წერილს ორიოდე სიტყვა თავად რევა შალვაზე ერისთავის კოზლოვის შეშლილიდან თარგმანის გამო და აგზავნის საქართველოში და ვისაც უგზავნის თხოვს რომ ჯიმშერიძე მოაწერონ ან სულ არ მოაწერონ გვარი რადგანაც იცის რომ ცისკრის ირგვლივ შემოკრებილნი არიან ძლიერნი იმდროინდელი საქართველოსი და შესაძლებელია ილია ჭავჭავაძეს დიდი პრობლემებით შეექმნას მაგრამ შუბი ხალთაში არ დაიმალა დაიბეჭდა ცისკარში აი ეს მართლაც რომ დამანგრეველი წერილი და ეს იყო მეხის გავარდნა საქართველოში და ეს არის ილია ჭავჭავაძის კომპლექსური აზროვნების ერთი ფაქტი ილია ჭავჭავაძე ისევ თავის მეგობართან კოხთა აფხაზთან ერთად გამოიტანს ორ დიდ ტყავის ჩანთას რომელიც არის დახუნძლული ილია ჭავჭავაძის პოემებით მოთხრობებით ლიტერატურული წერილებით პოეზიით თარგმანებით დაუდებენ ეტლზეთ და გამოსწევენ საქართველოსაკენ და საქართველოში ჩამოსვლას ასე არ ხდება ილია ჭავჭავაძე აი ამ გზაში ფიქრობს ყოველ შემთხვევაში ფიქრში ჩამოქმნის ფლიანად იმ დიდ ნაწარმოებებს რომელსაც ქვია მგზავრის წერილები მართლაც დიდი რამ იყო ის 4 წელი რომელზედაც ილია ჭავჭავაძე ამბობს შემდეგ მგზავრის წერილებში რომ იმართავს იმ 4 წელიწადს რა მოხდა პეტერბურგში რა მოხდა და უამრავი რამ რაც ჩვენ გვესაჭიროებოდა როგორც ჰაერი სწორედ ილია ჭავჭავაძემ
დაიწყო და ჩაუყარა საფუძველი პეტერბურგში და ერთ-ერთი ყველაზე მთავარი კი გახლავთ ახალი ქართული სალიტერატურო ენა და ამ თემაზე სალაპარაკოთ ჩვენ მოვიწვიეთ ცნობილი მეცნიერი პროფესორი ბატონი გიორგი გოგოლაშვილი. მე-19 საუკუნე საქართველოს ისტორიაში, ქართული ენის ისტორიაში იყო ყველაზე მძიმე საუკუნე. Თუ იმას გავითვალისწინებთ ჩვენ რომ ქართული სახელმწიფოებრიობის არსებობის მრავალსაუკუნოვან ისტორიაში არ ყოფილა პერიოდი, რომ ქართულ ენას დაეკარგა სახელმწიფოებრიობა. Აი, მოყოლებული თქვა ფარნავაზიდან გვახსოვს ალბათ, იყო სპარსული პერიოდი, სპარსული გავლენის პერიოდი, არაბობა, თურქობა, მონღოლობა. ქართული ენა რჩებოდა ამ პერიოდის მანძილზე, ამ დღეს რომ ტერმინი გვაქვს სახელმწიფო ენად. ერთადერთი მე-19 საუკუნეში დაემუქრა მას სწორედ ამ ფუნქციის დაკარგვა. Და მოვიდა თუ არა აი რუსეთი საქართველოში, გვახსოვს ალბათ ეკლესიაში წირვალოცვაც კი არაქართულად გადავიდა, სასწავლებლებზე აღარ არის, ჟურნალ-გაზეთებზე აღარ არის საუბარი და ამ დროს გამოჩნდება ილია ჭავჭავაძე. Გაგახსენდებათ ალბათ ბატონო თამას თქვენ იოანე საბანისის ნათქვამი, როცა აბოს მოვლენას ის ქრისტეს წყალობას უკავშირებს. Აი გასოს ნაშობნი ქრისტიანეთანი რომ გარდაგულარზნეს და აღარ იყო ფაქტობრივად ეროვნული სულისკვეთება ქრება და აი ამ დროს მეოხად ჩვენ და აბო ქრისტემან მოგვანიჭა. Ის სწორედ მე-19 საუკუნეში მეოხად ჩვენ და ილია ჭავჭავაძე ქრისტემან მოგვანიჭა. თუმცა იმდენად მძიმე იყო ვითარება, რომ როგორც ჩანს მარტო ილია ჭავჭავაძე ვერ შეძლებდა იმ მძიმე უღლის ტარებას და 3 წლის შემდეგ მეოხად ჩვენ და ისევ აკაკი წერეთელი, იაკობ გოგებაშვილი და აი ეს სამეული იყო ილიას მეთაურებით, რომელთაც წინა პლანზე წამოწიეს ბრძოლა ეროვნული გადარჩენისათვის და რითი უნდა დაწყებულიყო ეს ბრძოლა? სწორედ ენის გადარჩენით. როცა ილია იმას ამბობს, რომ სამი ღვთაებრივი საუნჯე დაგვჭა მამაპატაგან მამული ენა და სარწმუნოება და გაგვახსოვთ ეს ყველა სახსოვს ჩვენს მსმენელს და ასე შემდეგ, ეს იყო სწორედ რა, რომ ეროვნულ განმათავისუფლებელი მოძრაობა იწყება ამ ლოზუნგით: ჩვენ წინა პლანზე უნდა წამოვიღოთ, თუ გადავარჩენთ ენას, გადარჩება ერი. Და არ იყო ის მხოლოდ ლამაზი პოეტური ფრაზები, თქვათ ილიასა და ორბელიანის პაექრობა გახსოვთ, რა ენა წახდეს სერის და ეცეს გრიგოლ ბაროვა, თქვა და მტერობა ენის არ ვსწრობა ქვეყნის მაღაზრისა ვარ, თანახმა ყველა. ჩვენ ერთი აზრისა ვართ, კი დავობთ, გამოთობთ რაღაცა, მაგრამ ამ საკითხში ერთი აზრისა ვართ: გადავარჩენთ ენას, გადავარჩენთ საქართველოს. დაღლილი ილია 1863 წელს ჩამოდის აი აქ ამეზოში. რასაკვირველია, ეს იყო დიდი სევდა, რასაკვირველია, ეს იყო დიდი ტანჯვაც, იმიტომ რომ სავსე სახკარი თავისი დედმამიშვილებით, თავისი დაძმებით, ყველა არავინ აღარ არის აქ, არავინ. ორი და არის დარჩენილი, ერთი კარდენახში ცხოვრობს, ერთი თბილისშია წასული და არის ყუჩი სამარეები აი აქედან ძალიან ახლოს დიდი წინაპრებისა. და აქ იწერება ქართული ლიტერატურის ორი შედევრი: ერთი გახლავთ მასაკეთ და კიდევ მეორე ლექსი ჩემო კალავო, სადაც არის მწერლური დანიშნულება, პატრიოტული მწერლული დანიშნულებაზე საუბარი და ილიას ერთგვარი პროგრამაც კიდევ გაცხადებული აი ამ ლექსში. და ეს არის ყველაზე მეტად დაუვიწყარი და ამის შემდეგ ილია ჭავჭავაძე ბრუნდება თბილისში, სადაც მთელი ენერგიით შეუდგება ახალი სიოს ჟურნალისტიკაში და ქართულ აზროვნებაში დამკვიდრებას, რომელსაც ჰქვია საქართველოს მოამბე და მას გვერდით უდგას დიდი გრიგოლ ორბელიანი და მას გვერდით უდგას იმ დროს უკვე მთელი ქართული ინტელიგენცია, რომელთა დიდი ნაწილი სწორედ ილიამ თავის მაგალითზე აღზარდა და პეტერბურგიდან არიან უკვე თბილისში ჩამოსულები და იწყება ერის გამოფხიზლება. სწორედ ამ დროს ილია ჭავჭავაძეს მიიწვევენ ერთ სალონში, სადაც გაეცნობა იგი ოლღა გურამიშვილს. და როდესაც
დაიბადა ჟურნალი საქართველოს მოამბე, პირდაპირ დაიბადა კიდევაც მათი ურთიერთთანხმობა სამარადჟამო მეგობრობისა, ცოლ-ფრობისა და ძალიან მალე ილია ჭავჭავაძე ჯვარს დაიწერს ახალ სამებაში, რომლის მოძღვარიც გახდა გვარად არდაზიანი, მღვდელი, იმ ჩვენი ცნობილი მწერლის ძმა. საგურამო, სადაც ილია ჭავჭავაძის სასახლე დგას, გურამიშვილების მამულია, მოგეხსენებათ. ძალიან დიდი ისტორია აქვს ამას ყველაფერს, მაგრამ ჩვენ გვაინტერესებს თადეოს გურამიშვილი, თადეოს ზაალისტე გურამიშვილი, რომელიც გახლდათ ჩვენი უკანასკნელი დედოფლის უახლოესი ნათესავი. ისინი ბიძაშვილ-მამიდაშვილები იყვნენ ერთმანეთისა და აქ ხშირად ყოფილა თვით ერეკლეც კი, გიორგი მეთორმეტეც, და იყო ერთო დაფასებული ეს პიროვნება. ლიტერატორი გახდა შინაგანად, ლექსებსაც წერდა და იყო მეცენატი ჟურნალ „ცისკრისა“. ილია ჭავჭავაძის მეუღლე ოლღა გურამიშვილი ბავშვობიდან დაობლდა და ის და მისი და ეკატერინე იზრდებოდა მამიდასთან, სიდონიასთან, თბილისში. და ამ მხრივ მეტად საინტერესო არის, რომ ჩვენ თქვათ დიდ ქალბატონზე, ოლღა გურამიშვილზე ორიოდე სიტყვა. ქალბატონი ქეთევანი ბრძანდება ჩვენთან, ჩვენი ცნობილი პოეტი ქეთევან შენგელია, ლიტერატორი, ესეების, მშვენიერი წიგნების პატრონი. სრულიად ახალგაზრდა ჭაბუკი იყო ილია, როდესაც გაიცნო ოლია. ეს იყო 1863 წელს თბილისში და დაიწყო მათი სასიყვარულო ბარათებით, ჯერ ბარათებით ურთიერთობა და მერე შეხვედრები. საინტერესოა ბარათებს, როდესაც ჩავხედავთ, პირველ სამ ბარათს აწერია ინიციალები: ილია ჭავჭავაძის იჭ. მეოთხე შეხვედრის შემდეგ, მეოთხე ბარათიდან უკვე: შენი ილიკო ჭავჭავაძე, შენი ერთგული ილიკო ჭავჭავაძე. ესე იგი, ოლია მოახერხა ის, რომ ეს ბუმბერაზი პიროვნება, რომლის მხრებზეც შემდეგ მთელი საქართველოს ჭირვარამი იდგა, მოხიბლა 3-4 შეხვედრით. ძალიან ნიშანდობლივია, რომ შემდეგ უკვე ყველა წერილს მიწერილი აქვს: შენი ერთგული ილია ჭავჭავაძე, სამარაჯამოდ შენი ილია ჭავჭავაძე, სამუდამოდ შენი ილიკო ჭავჭავაძე. როდესაც ნაწყენი იყო ერთხელ ოლია, რომ ვერ მოდიხარ, ვერ ნახულობ, ილია მობოდიშების მიზნით ძალიან ხშირად წერილებით მოუბოდიშებს, რომ იცოდე რამდენი საქმე მაქვს, რომ იცოდე როგორ ვარ დაკავებული და რომ იცოდე როგორ მწყინს შენი დამოკიდებულება. ამ ყველაფრის მიმართ რო გულით ტკივა ხოლმე ჩემს მოუცრელობაზე, გული მეტანჯებაო. თავიდან როცა ბარათები იწყება, ილია გულის ტკივილს გამოსთქვამს, რომ შენს მამასთან ნათესავებსო ძალიან არ მომწონვარო და იქნებ გამაგებინო, რაშია საქმეო, და აწყნარებენ, ამშვიდებენ ერთმანეთს. ეს ბარათებში ძალიან თვალნათრივ ჩანს და მერე, როდესაც მათი საქმე გადაწყდება, ეს უკვე აპრილის დასაწყისშია, სრულიად იცვლება ილია ჭავჭავაძის ტონი და ბარათებში გახარებულის წერს: მუდამ შენი ერთგული ვიქნები, ჩემო ანგელოზო, ბოლოს წელს მოვდივარ, მოვდივარ ჩემო ანგელოზო, დილას უთენია ვდგები, ვმუშაობ იმ დროს, როცა შენ გძინავს, რომ მერე ჩვენ ერთად ყოფნისთვის დრო გვქონდესო. ძალიან საინტერესოა შემდგომი ბარათებიც ილიასი, იმიტომ რომ ვიცით ჩვენ, ეს პავლე ინგოროყვამ აღმოაჩინა ოლიას მიერ შენახული წერა კითხვის გამავრცელებელი საზოგადოების მიერ, გადარჩენილი იყო ეს ყუთში იდო, აქვე იდო მინდვრის ყვავილები, ალბათ ილიას მიერ მიძღვნენი ოლგას მიმართ, და აი ოლიას ასე სათუთად ჰქონდა ერთმანეთთან დაწყობილი, ერთ ყუთში ჩალაგებული ეს ბარათები. დაქორწინებიდან 20 წლის შემდეგ თავის ერთ-ერთ შედევრს, განდეგილს, უძღვნის თავის მეუღლეს და 20 წლის შემდეგაც ასეთივე აღტაცებულია, ასეთივე შეყვარებულია და ასეთივე მეგობრობით არის განწყობილი თავისი მეუღლის მიმართ. ხშირად ხდება ხოლმე, როცა ერის ცხოვრებაში გამოერევა ძალიან დიდი ადამიანი, მას დიდი ფუნქცია აქვს, შეიძლება, თუმცა მე ძალიან ეჭვმეპარება, რომ ილია ჭავჭავაძის დონის ფუნქცია, რომელიმე მწერალს თავისი ერისათვის ქონოდა,
ისინი მეუღლეების მიმართ, მაინც და მაინც ესეთი ყურადღებიანები და ახლობლების მიმართ, მაინც და მაინც ესეთი ყურადღებიანები არ არიან. ყოფითი პრობლემების მიმართ წელებიდან ჩანს, როგორი დაპირვებულია ილია თავისი დის მიმართ, როგორ უგზავნის იქ წამალს, სხვადასხვა საყოფაცხოვრებო ნივთებს, როგორ ცხოვს მეუღლეს, თქვათ, თუნდაც რედაქციაში ჩააბაროს მისი ნაწერები, ან მეუღლის ჯანმრთელობაზე როგორ ზრუნავს. ძალიან მნიშვნელოვანია ეს თვითონ პიროვნების დასახასიათებლად, იმიტომ რომ ილიას იმდენი რამე ჰქონდა წამოკიდებული და ფაქტობრივად ილიამ ერთი საქართველო უკეთესი საქართველოსკენ გადასწია. როგორც პოეტ ხალბატონს ისე მოგვარტავთ, არ შეიძლება თქვენ ილიაზე რამე ლექსი არ ქონდეთ დაწერილი. ერთ ლექსს შემოგთავაზებ. დიახ, სიამოვნებით. იქნებ დამტოვოთ ჩემს სიმარტოვეს, სულ არ ხვდება უცხოს თვალთვალი, ორა სანდოა ღვთის მშობელივით, ლექსის ბწკარი და პურის თავთავი, ეს შემოდგომაც ხომ ილია, მოიპარება ისევ ზამთარი, წევს მთაწმინდაზე, დიდი ილია, საქართველოსთან ცამდე მართალი. 1864 წელი მთლიანად არის მოამბის წელი, 12 ნომერი გამოვიდა და განაცვიფრა თავისი კითხველი ამ დახვეწილმა ტექსტებმა, არაჩვეულებრივმა ნაწარმოებებმა თანამედროვე ქართველებისა თუ გადმოთარგმნილმა მსოფლიოს საგანძურიდან. და მოხდა ის, რაც იმჟამინდელ საქართველოში იულათ უნდა მოხდარიყო, ისევ ფინანსური სიძნელეები, ისევ დაბლოკილი, ასე რომ ვთქვათ, მამათა წარმომადგენელთა მიერ მართალი აქებდნენ ილია ჭავჭავაძეს და მის ჟურნალს, იგივე ცისკარი მაგალითად, მაგრამ ზურს უკან მტრობდნენ ისინი ილიასაც და საქართველოს მოამბესაც, რომელიც ძალიან კარგად აისახა ერთმანეთისადმი მიწერილ წერილებში. მაგრამ მთავარი ის არის, რომ 1864 წელს აქაც დაკრა აი ამ დიდმა ზარმა და განთავისუფლდნენ გლეხები ბატონყმობის უღლიდან. ამასთან დაკავშირებით წარმოიქმნა ძალიან ბევრი გაუგებრობა მებატონეებსა და გლეხებს შორის და ილია ჭავჭავაძე, ვიცით რომ იყო იურისტი, ძალიან კვალიფიცირებული, ძალზედ განათლებული და ჩაებმება იგი იმ პროცესში, რომ იყოს ხიდი მებატონეთა და გლეხებს შორის, ისე რომ გლეხები არ დაზიანდნენ აი ამ გაყრით. ეს არის ძალიან დიდი ისტორიული მომენტი და პირველად ილია ჭავჭავაძე ჩადის ქუთაისში და ისე შრომობს იქ, რომ 2-3 თვეში ორჯერ მიიღო მან ჯილდო ფულადიც და ხების სიგელიც აი ასეთი დიდი ერუდიციის გამომჟღავნებისათვის აი ამ იურისპრუდენციაში. და აქედან, ქუთაისიდან შემდეგ ილია ჭავჭავაძე ჩადის დუშეთში და ჯერ არის რიგითი თანამშრომელი აი ამ მორიგების სამსახურისა და შემდეგ 2 წლისა თუ 3 წლისა ილია ჭავჭავაძე ხდება დუშეთის მომრიგებელი მოსამართლე. დუშეთის წლები, რომელიც გრძელდება 1872 წლამდე, არის წინვალე წლები ილია ჭავჭავაძის ბიოგრაფიაში, იმიტომ რომ ამ ხნის განმავლობაში, როდესაც ილია ჭავჭავაძე იქ მომრიგებელი მოსამართლეა და სხვა საქმე აქვს ამ თავისი პროფესიით, ილია ჭავჭავაძე ზრუნავს საქართველოსთვის და ეს ზრუნვა იმოდენად ძლიერია და ისეთი ნიშანდობლივია, რომ დღეს პირდაპირ ყველას გვაკვირვებს, რომ კითხულობთ აი ამ წლებს. ილია ჭავჭავაძის ამ სტუმართ მოყარე ოჯახის დღევანდელი სტუმარი გახლავთ ჩვენი თხოვნით პროფესორი თემურ ჯაგოდნიშვილი, რომელიც გვესაუბრება ილია ჭავჭავაძეზე და ქართულ ფოლკლორზე, ხო ბატონო თემურაც? დიახ, დიახ, დიახ. როგორც შემკრები, ილია ჭავჭავაძე დიდი სიუხვით არ გამოირჩევა, მაგრამ იგი კარგად ხვდებოდა ჯერ კიდევ ზეპირ სიტყვიერებაში შემორჩენილი ხალხური პოეტური ნიმუშების ჩაწერის გამოქვეყნების და შთამომავლობისათვის ამ ფორმით შენახვის აუცილებლობას. და ამიტომ, როგორც კი
სამსახურეობრივი მოვალეობის შესრულების დროს შესაბამისი ჟამი დაუდგებოდა, იწერდა, ინახავდა, აქვეყნებდა, არაერთი საინტერესო ფოლკლორული ნიმუში გამოსცა. გასაოცარი ხედვა ჰქონდა ილია ჭავჭავაძეს. თბილისში 1891 წელს ჩატარდა რუსეთის არქეოლოგიური საზოგადოების მეხუთე ყრილობა. აი ამ სამეცნიერო ფორუმს დიდი მნიშვნელობა ჰქონდა საზოგადოდ ქართული კულტურისა და განსაკუთრებით ქართული ფოლკლორისადმი. მხოლოდ ერთ ფაქტს მოგახსენებთ. აქ დაისვა საკითხი ამირანის თქმულების ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ეპიზოდის წარმომავლობის შესახებ. ეს იყო კლდეზე მიჯაჭული გმირის მოტივი. ამ ხრივ ძალიან წამგებიან მდგომარეობაში ვიყავით ჩვენ, იმდენად რამდენადაც სამეცნიერო სამყარო ოსურ თქმულებას იცნობდა ამირანის შესახებ, ამრანის სახელწოდებით რომ არ იცნობენ. ამ სამეცნიერო ფორუმზე რუსმა მეცნიერებმა, ვსევოლოდ მილერმა და ალექსანდრ ვესელოვსკიმ დააყენა საკითხი კავკასიური წარმომავლობის შესახებ. ამ მოტივის ყრილობის მუშაობაში აქტიური მონაწილეობა მიიღო აკაკი წერეთელმა და მან გამოიტანა საინტერესო მოხსენება, სადაც სწორედ ამირანის თქმულების და კლდეზე მიჯაჭვის მოტივის კავკასიურ და ქართულ წარმომავლობას ამტკიცებდა და მას თავისი არგუმენტები ჰქონდა. ილია ჭავჭავაძემ რატომღაც გაემიჯნა და შეგნებულად გაემიჯნა ამ დიდ სამეცნიერო ფორუმს. ივერიაში დაიბეჭდა 1891 წლის სექტემბრის ნომერში შინაური მიმოხილვა, სადაც ილია ჭავჭავაძემ მკვეთრად დაუპირისპირდა კიდევაც. ბოლოს ავიდა კათედრაზე მოსკოვის მეცნიერი ისტორიკოსი ილოვაისკი და წარმოთქვა გრძელი და ფრიად უგემური სიტყვა. რაც თქვა, ყველა ანბანში ადვილად საპოვნელია. ილოვაისკიმ უადგილო ადგილას წარმოთქვა სხვათა შორის: გთხოვთ, შვენიერო კავკასო, გადაგვიხსნა შენი გული და გვაჩვენო აუარებელი სიმდიდრე, რომელიც შიგა და გარეთ ეგრე უხვად მოფენილი გაქვსო. და აი ბატონი ილიას სიტყვები: ბატონო, და თუ ცარიელი თხოვნა მაგის შემძლებელი ყოფილიყო, ქართველებს თხოვნის მიცემას თუნდ ღერბიან ქაღალდზე ვინ დაასწრებდაო. ნუ ცხადია, აქ ილია ჭავჭავაძის საოცარი ხედვა შეგვახსენებს თავს. კარგად დაინახა, რომ ამ თავყრილობას უფრო აი პოლიტიკური ფასადური ქვეტექსტი ჰქონდა, რითაც რუსეთის ხელისუფლება თამაშობდა გარკვეულ ისეთი დემოკრატობას, ქართული კულტურის მოამაგეობას იჩემებდა და რეალურად ამის იქით თითქმის არც არაფერი გაკეთდებოდა. აი ეს სახლი, ეს მიწაწყალი მთლიანად ამ რავალთაგან ილია ჭავჭავაძემ აირჩია თვითონ, იმიტომ რომ ძალიან წააგავს ეს ტერიტორია ისეთავე, რომელსაც გიორგი ოთარაანთქურევის გიორგი ასახელებს, რომ აი ეს არის ნამდვილი სავენახე, თუ არის ფერდობი აი ასეთი, თუ ზემოდან უდგება წყალი, რომელიც მორწყავს მთლიანად ეზოს და ვენახს მორწყავს, და ილია ჭავჭავაძემ თავისი შრომის ესთეტიკით გააკეთა ეს ყველაფერი და არის მართლაც სანიმუშო სახკარი. ილია ჭავჭავაძემ როდესაც ააგო ეს სახლი, აიქითა მხარეს 9 ოთახიანი სამოურავო განყოფილება გააკეთა. რატომ? იმიტომ რომ ის ერთგვარად სასტუმროც კი იყო. ილიაობა როდესაც იმართებოდა 20 ივლისს აქა, 20 ივლისს, სადაც მთელი საქართველოს ინტელიგენცია იკრიბებოდა და ჩამოდიოდნენ იმერეთიდანაც, ჩამოდიოდნენ აი ფოთიდანაც, ბათუმიდანაც ილიას მეგობრები და თაყვანის მცემლები. ილია ბედნიერია, ილია გაღიმებული, და რატომ არ იქნება ბედნიერი, როდესაც მოდის მთელი საქართველო მასთან და უცხადებს უსაზღრო სიყვარულს, უცხადებს
იმას რაც ილია ჭავჭავაძემ დაიმსახურა მთელი წლების განმავლობაში. მინდა გითხრათ რომ არამარტო ჩვეულებრივი ილიაობა იყო ეს, არამედ იყო ქართული ხელოვნების დღესასწაული, იმიტომ რომ აქ მღეროდნენ ქართულ სიმღერებს ახლა დაარსებული ქართული ანსამბლები. ფათაშორის ერთ-ერთ ილიაობა დღეს აქ ერთად იყვნენ ნიკო ნიკოლაძე, აგაგი წერეთელი და ვაჟა ფშაველა. ერთ-ერთი გადმოცემის თანახმად თითქოს ამ დღეს ილია ჭავჭავაძე შინიდან გამოიტანა და ოქროს კალამი რაღაც არაჩვეულებრივი თავისი სიტყვით აჩუქა ვაჟაფშაველას და უთხრა რომ შენ მოგავლინა ბუნებამ ჩვენ და საბედნიერო და სასიხარულო და ფეშქა შენ ოქროს კალამიო. მე არ ვიცი ეს მართალია თუ არა, მაგრამ ეს სინამდვილეს ასახავს იმ თვალსაზრისით, რომ ვაჟაფშაველას პირველი დამფასებელი და განსჭრეტი მისი გენიალური აზროვნებისა, ვითარცა ეს მოხდა ნიკოლოზ ბარათაშვილის შემოქმედების შეცნობის ჟამს, არის დიდი ილია, ჩვენი დიდი მამულიშვილი, ერის დიდი მამა. ძალიან დიდი სურვილი ჰქონდა, რომ ამ ჩვენ სატელევიზიო ნარკვევში მოხვედრილიყო აი ეს გარემო, სადაც ახლა ჩვენ ვიმყოფებით, რომელიც ძალიან უყვარდა ილია ჭავჭავაძეს. როდესაც გარდაიცვალა თადეოს გურამიშვილი 1875 წელს, მაშინ გაიყვეს დებ მამული და ილია ჭავჭავაძეს ერგო სწორედ აი ეს ტერიტორია, სადაც იმყოფება, სადაც დგას აი ეს ისტორიული შენობა, გურამიშვილების მარანი. აქ აყენებდა ილია ჭავჭავაძე თავის ღვინოებს, აქიდან შემდეგ დაღვინებული რუმბებით გადაქონდა ოდნავ ზემოთ, სულ რაღაც 300-მდე მეტრი არის ილია ჭავჭავაძის საგურამო სახლ-მუზეუმამდე, დღეს როას ეწოდება, თორე ის ილია ჭავჭავაძის სახლი იყო. აქ ყოფიდან სტუმრებად ძალიან დიდი პიროვნებები, ჩვენი მეგობრები ჩამოსული საქართველოში, თავის დროზე მარი ბროსი არის აქ ნამყოფი, გრიბოედოვი არის აქ ნამყოფი და კიდევ ვინაღარ არის. და ყველას კარგად მოგეხსენებათ ილია ჭავჭავაძის უამრავი წერილი სოფლის მეურნეობაზე და მათ შორის განსაკუთრებით ქართულ მევენახეობაზე და მეღვინეობაზე, ღვინის აყენების წესებზე, ქვევრის ფენომენზე ჩვენს ცხოვრებაში. საყვირველია პირდაპირ, რომელი განშტოებით გინდა, რომ ამ ჩვენმა დიდმა მამულიშვილმა რაღაც ფუნდამენტური შრომები არ დატოვა ჩვენთვის. ერთ-ერთი კიდევ არის ასეთი, ილია ჭავჭავაძე როგორ განიცდიდა მსოფლიო პოლიტიკას და როგორი იყო ის წინასწარმეტყველი ამ პოლიტიკაში, როგორ აანალიზებს იმდროინდელი მსოფლიოს გლობალურ საკითხებს და რა საოცრად სწორ დასკვნებს აკეთებს. აი ამ თემაზე ცნობილმა პროფესორმა ბატონმა ომარ გოგიაშვილმა დიდი ნარკვევი დაწერა, დიდი წიგნები დაწერა. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი და შრომატევადი საქმე არის ეს, რაც ბატონმა ომარმა გასია ამ დიდი მამულიშვილის ამ ერთი კუთხით, რო ვთქვათ რა, ერთი კუთხით, თორე რამდენი რამე არის ასეთი ტომებია კიდევ დასაწერი და დიდი მადლობა უთხრათ, რომ სწორედ მან შეძლო და ჩვენამდე მოიტანა ეს არაჩვეულებრივი თემა. არ ყოფილა მსოფლიო პოლიტიკაში რაიმე მნიშვნელოვანი მოვლენა, რომელიც ილიას არ განეხილოს. ისე რა. განსაკუთრებით მას შემდეგ, რაც ივერია გადაკეთა ყოველდღიურ გაზეთად, ესე იგი თითქმის ყოველ დღე, თითქმის ყოველ დღე მცირე გამონაკლისები იყო ილია თავის რედაქტორის სვეტში ათავსებდა. Tam soplüyorsun ნახტე bu. Ay uhaşı gamı ongarı şevit. Marto Bismarck ziyak da ahlamı 80 stadya. İngilizce, Rommel Sadas Muşov da misi ori didi favoriti. Liberalevis lideri Gladstone'i da Besnere baş misi Udavo favoriti. John Stuart Mill'i აი ამ 100-ზე მეტი ნარკვევი აქვს ამისადმი მიძღვნილი. და სხვა შორის განხილული მათი იდეოლოგიური საფუძვლები, ლიბერალების და კონსერვატორების, ნუ იმ პერიოდში ვიგების და ტორების. ესე იგი, მათი საგარეო პოლიტიკის ძირითადი ასპექტები.
ესე იგი, ვინ უფრო ძლიერი იყო ისრაელი თუ გლასტონის საგარეო პოლიტიკაში. ისეთი ნიუანსებია განხილული, განსაკუთრებით ირლანდიის საკითხი. ეხლა სიმართლე რომ გითხრათ, აი რო ვკითხულობდი, ცოტა ხასიათი შემეცვალა, რაში ჭირდებოდა ესე ირლანდიის საკითხის ყველა. Randeni fundamentalisti იყო, randeni მიწა ჰქონდათ, randeni აკრი მიწა ჰქონდათ, randeni მოიჯარე იყო და დაახლოებით თვითონ მოიჯარეს randeni მიწა ჰქონდა. ესე იგი ფიქრობდი რომ აი რაში ჭირდება? რა თუნდა ეხლა რა უნდა თქვას? და ბოლოს რა დასკვნა ბატონთანაც? ბოლოს ეს რომ ინგლისი არის კაცთა შორის და სახელმწიფოთა შორის ურთიერთობების ფუძემდებელი. და ის როგორ გადაწყდება ირლანდიის საკითხი ინგლისში, ინგლისი როგორ გადაწყვეტს, ეს აისახება მთელ ევროპას, მათ შორის რუსეთს. ესე იგი, ირლანდიაზე რო წერდა, რა თქმა უნდა, ის მხედველობაში ჰქონდა, რომ ის მეთოდები და ეს პარლამენტარიზმი, რაც თქვათ, გლადსტონს უნდა და გამოეყენებინა პრობლემის გადასაწყვეტად, ესე იგი შეიძლება და ოდესმე რუსეთშიაც პარლამენტარიზმი იმდონემდე ასულიყო, რომ ერების პრობლემები პარლამენტში გადაწყვეტილიყო. სხვა შორის, თუ ვინმე ეს ცნობილი პოლიტიკოსებიდან ილიას ინტერესი წვევდა, ასეთი იყო კიდე, რა თქმა უნდა, ბისმარკი. 100-მდე სტატია ბისმარკის პოლიტიკაზე. დაწყებული აი ბისმარკი რო გამოჩნდა იმის პრუსიის ლანდტაგში და რო არ მოუსვენეს და თავისთვის რო ჩაელაპარაკა, მოვადრო და თქვენ მომისმენთო. ესე იგი უცნობი დეპუტატი, ახალგაზრდა კაცი, ყურადღება არ მიაქცეს რა. და თავისო შეიძლება იქ რამდენიმე კაცმა გაიგონა, რომ მოვა დრო და თქვენ მოვისმენთო და მოვიდა დრო და მოუსმინეს კი არა. სულ ხო ძალიან ესე იგი დაწვრილი ბისმარკის პოლიტიკა, მაგრამ განსხვავებით ინგლისელი ლიბერალების ლიდერისაგან, გლასტონისაგან, მისი შეფასებები არის ხან პოზიტიური და ხან უარყოფით. ერთი მთავარი საკითხი, რომელიც ყველაზე მეტად იყო გაყალბებული და რომლის აი გამოსწორება მე შევეცადე ახლა, ნუ ჩემი შესაძლებლობის ფარგლებში, დღეს მესამე წიგნი, საკმაოდ მოზრდილი წიგნი და ახლა 700 უკვერდა, მე უძღვნი მხოლოდ რელიგიას. იმიტომ რომ არ მინდოდა დარჩენილიყო ილია, როგორც ეს საბჭოთა საზოგადოება ცოდნეობას ჰქონდა წარმოდგენილი, როგორც ათეისტი და როგორც მატერიალისტი. ილია ჭავჭავაძის აი ამ უამრავი ნააზრევიდან, უამრავი ნაფიქრალიდან გასაკვირველი არის, გასაკვირველია ერთ-ერთი პირველი, უნდა ვთქვათ, ილია ჭავჭავაძის ფიქრი ქალაქზე და ქალაქის მოწყობაზე. ილია ჭავჭავაძე სათსწავლობდა აი ამას, ამდენ რამეს. უამრავი განშტოება არის მისი აზროვნებისა, მაგრამ როგორ არის ის დაკვირვებული საერთოდ, როგორ უნდა იმართებოდეს ქალაქი, როგორ უნდა იყოს ის უფრო გასაგები და მისაღები ყველასათვის, რა საფეხურები არის საჭირო, რა პრინციპები არის გასათვალისწინებელი, აი ამ თემაზე შემთხვევით თავისი აზრი გამოეთქვა პროფესორ გიორგი ალიბეგაშვილს. თბილისთან დაკავშირებით ილიას აქვს ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი, ძალიან საყურადღებო მოსაზრებები, რომელიც აი რო გადაიკითხავ, დღესაც აწუხებს ქალაქს. მაგალითად, იგი ძალიან ზრუნავს თბილისის მოსახლეობაზე, რომ აუცილებელია განვითარდეს ჯანმრთელობის დაცვის მიმართულება. აგრეთვე ეკოლოგიური, როგორც ჩანს, მაშინაც იყო ეკოლოგიური სირთულეები, რა თქმა უნდა, არა იმ მასშტაბის, როგორც დღესდღეობით არის თბილისში, მაგრამ რაღაც გარკვეული მონაცემებით, იმიტომ რომ ინფრასტრუქტურა, როგორც ჩანს, მოუწესრიგებელი იყო და ეს იწვევდა გარკვეულ ეკოლოგიურ საფრთხეებს. წყალმომარაგებაზე ჰქონდა მას თავისი მოსაზრებები. ამავე დროს
ქონდა ელექტროენერგიაზე და სწორედ აქ მას შემოაქვს ძალიან საინტერესო გამოცდილება ერთ-ერთი წინწასული ქვეყნისა შვეიცარიისა, სადაც ის შემდგომ ამ გამოცდილების მიხედვით წერს, რომ ელექტროენერგიის პრობლემის გადაჭრა აუცილებელი არის თბილისისათვის. Ფიქრობ, რომ ძალიან ბევრ თვითმართველობით ასპექტზე შეიძლება ყურადღების გამახვილება და განსაკუთრებულია ილია ზღვაწლი იმ მხრივ, რომ იგი აი რაღაცა ძალიან დაბეჯითებით, ძალიან მონდომებით, ძალიან ხაზგასმით ამბობს და მოუწოდებს ქართველობას, რომ მიიღონ მათ არჩევნებში მონაწილეობა. კიდევ ილიას გზა ჩვენთვის ალბათ ყოველთვის დარჩება სიმართლის, ჭეშმარიტების, სიკეთის, ადამიანის სიყვარულის და ქვეყნის წინსვლის სურვილის გზად და ფიქრობ, რომ მას არასოდეს ყავლი არ გაუვა. დასაწყისში და აქ გადმოვიდა თავისი დის ოჯახიდან 1901 წელს აქ აი ამ სახლში, როდესაც ილია ჭავჭავაძე ცხოვრობდა, ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი ამბები მოხდა, მაგრამ აი ამ წლებს 1901 წლიდან 1907 წლის იმ საბედისწერო დღემდე მე უწოდებ მაინც სევდიან მონაკვეთს ილია ჭავჭავაძის ბიოგრაფიიდან. ეს გახლავთ სასადილო ოთახი, აგერსასტუმრო ოთახი და იყო ხშირი შემთხვევები, როდესაც ილია ჭავჭავაძის სტუმრები აღავსებდნენ ხოლმე ერთსაც და მეორე ოთახსაც. მოიხსენებათ, ილიას ძალიან უყვარდა მის ოჯახში სტუმრობა, ძალიან უყვარდა, ამას მოწმობს მისი პირადი წერილები შემონახული. მინდა შეგახსენოთ, რომ დასაწყისში მე ვთქვი, რომ ეს სახლი მაინც სევდიანი სახლია, იმიტომ მიუხედავთ იმისა, რომ ეს ერთადერთი საკუთარი სახლია ილია ჭავჭავაძის, ამის მეტი საკუთარი სახლი არ ჰქონია. იმიტომ რომ როდესაც ილია ჭავჭავაძე აქ გადმოვიდა საცხოვრებლად, დიდი პოლიტიკური რღვევები იწყება იმპერიაში, რომელსაც თავისებური ექო, თავისებური გამოძახილი აქვს საქართველოში, და ილია ჭავჭავაძეს ყოველმხრივ უტევენ მესამე დასელები და მათი მიერ გაზდილი აი თავადაზნაურობის მიმართ თითქოს ძალიან უარყოფითად განწყობილი ახალგაზრდობა და იწერება უამრავი პასკვილი ილია ჭავჭავაძეს, რა სიტყვებს აღარ კადრებენ, მაგრამ ურყევად გას ბურჯი ჩვენი ეროვნებისა და სათანადო პასუხისმგებლობის უყოლას, თუმცა ის იძულებულია, რომ ბანკის მართველობიდან გადადგეს. ის იძულებული იყო მანამდე გადამდგარიყო ივერიის თავის დაარსებული და თავისი ნააზრები ივერიის რედაქტორობიდან და იძულებული ხდება ილია ჭავჭავაძე, რომ აი აქ დაწეროს ქართული პუბლიცისტიკის შედევრი ნუთუ. აი ეს პუბლიცისტური შედევრი არ დაუბეჭდა ივერიამ, წარმოგიდგენიათ? ივერიამ, რომელიც არის მისი შექმნილი, მოგონილი, ახლა სხვა რედაქტორი არის იქ და ის იძულებული ხდება, რომ პატარა ბროშურის სახით გამოაქვეყნოს აი ეს ნაწარმოები, შემდეგ თვითონვე თარგმნოს და რუსულად დაიბეჭდა კიდევაც ნუთუ, სადაც ლაპარაკია. ნუთუ რას ნიშნავს, რა ტევადი სიტყვა არის? ნუთუ მე, კაცი, რომელიც აი ამას მთელი ცხოვრება აი ამ გზით მივდივარ, ასე დრამეებს ვაკეთებ, ასე ვიქცევი, ასე ვწერ. ნუ თუ ჩემზე, ჩემ სიცოცხლეში ასე დრამეებს რო წერენ, ნუ თუ მე რო აღარ ვიქნები, ვთქვათ, გარკვეული წლების შემდეგ მაშინ რაღაც დაწერენ, და ამიტომ იძულებულია თვითონვე გასცეს პასუხი ამ პასკვილებს. ამ დროს სწორედ რა ხდება? ილია ჭავჭავაძე თავის მეურავს ეუბნება, რომ ეს ყმაგლეხობა რაღაც ძალიან სივერაგი აქვს ჩაფიქრებული და ეშინია მემანიშვილს, რომ რამე არ მოხდეს. ილია არიგებს, რომ დაუყვავე, მოეფერე. შემდეგ, როდესაც გაიგებს, რომ იქ უნდა ჩავიდეს პოლიციური რაზმები, ამავე მოურავს თხოვს, რომ ხელმძღვანელობას გადაეცი, რომ ყმაგლეხობას არაფერი დაუშავონ.
და აი ასეთ ვითარებაში არის, როდესაც მოურავს მოუკლავენ თავის მეუღლესთან ერთად. ილია ჭავჭავაძესთვისაც ემზადება უკვე ეს ავის მომასწავებელი ტყვია, ცეცხლი თუ რაღაც ეშმაკეული უბედურება. Არ ეპოება არაფერს ილია ჭავჭავაძე, არ არის ის კაცი, რომელიც რამე შეეპოს, რადგანაც მას არ ჯერა რომ გაიმეტებენ. არ შეიძლება, იმიტომ რომ ამხელა ღვაწლი, ამხელა შრომა, აი ის ყველაფერი, რაც მან საქართველოსთვის გააკეთა, ვინმე ბოროტმა ადამიანმა შეიძლება ერთი ხელის მოსვით უგულვებელ ხოს. აი სწორედ ილია ჭავჭავაძე მიემგზავრება სექტემბრის დასაწყისში, სწორედ ამ ოთახიდან, ამ სახლიდან გადის თავის მეუღლესთან, ოლღასთან ერთად, ჯაჭვდებიან ისინი ეტლში და მიემგზავრებიან საგურამოში, და ეს გახდა ილია ჭავჭავაძის უკანასკნელი გამგზავრება ამ გზაზე. მან ვეღარ მიაღწია თავის სახლამდე საგურამოში, ის წიწამორთან იქნა ვერაქთა მიერ მოკლული. დასრულდა გადაცემა ერის უდიდეს შვილზე, უდიდეს შემოქმედზე, წმინდა ილია მართალზე, და განვიცდით უკმარისობის გრძნობას, იმიტომ რომ ყველაფერი კი არა, მიათედიც ვერა ვთქვით ამ ბუმბერაზი ადამიანის ცხოვრებაზე და შემოქმედებაზე. ბევრი რამ გამოვტოვეთ იმ იმედით, რომ თქვენ ძალიან კარგად იცით. გაივლის კიდევ წლები და კიდევ ილია ჭავჭავაძის საიუბილო დღეები ყოველთვის იქნება საქართველოში. ამას არ უნდა მრგვალი თარიღი. ილია ჭავჭავაძე არის ჩაუქრობელი, მანათობელი ვარსკვლავი ჩვენი ერისა, და ილია ჭავჭავაძე არის მზე განმატფობელი ჩვენი სულისა, ჩვენი ცხოვრებისა, და მასწავლებელი იგი სიწმინდის გზისა და დიდი მამული შვილობისა. ურთხევა მის დიდ სულს, ნათელი, რა თქმა უნდა, არ მოსცილდება მის სულს, და გარდამოვიდეს მისი ლოცვა ქართველთა ზედა.